ძლო დედა. არ ისმის. თაბატონებო და ბატონებო. უაღრესად ინციხარო გადისტიმის გამო რომ ბატი მეუკო დასრებოდი საქართველოს წერალთა მეცნიერთა საზოგადო მოღვაწეთა აკადემია ქალდიას მორი კონფერენციას. რამდენიმე ხანია ჩემი მეგობრის ამ და სხვა აკადემიის აკადემიკოსის ბატონ ანზურ ჯაფარის საშუალებით თვალყურს ბატონები ამ მართლაც და ქართული ეროვნული საქმით აგებული ერთ-ერთი პრესტიჟული აკადემიის მოღვაწეობა საქმიანობას, რის გამოც გამიჩნდა სურვილი ჩვენი ქვეყნის ეროვნული სულისკვეთებით გაჟბენილ ადამიანებთან ერთად და მათ გვერდით დგომით ვაკეთო ის დიდი საქმე, რასაც ჩვენი ერის ფესვების შესწავლა აწყო და მომავალი ქვია. ჩემი მოკლე გამოსვლით პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადავახადო აკადემიის პრეზიდენტს, ჩვენი ერის ვაწმოსვლით საყოველთაოდ აღიარებულ დიდ აკადემიკოსს, პოეტ აკადემიკოსს და ქართული პოეზიის რაინც ბატონ ვაჟაევისეს. მოხარული ვარ, რომ კეთილშობილ ადამიანებთან მაკავშირებს ნაცნობობა და გამაჩნიან მოგზაურობის პატივისცემა. ვთვლი, რომ მასთან ურთიერთობა ბევრი სასიკეთო რამ შეძინა და წარსული კიდე უფრო გაბრალდება. არ არის დასამალი, რომ ალდეველებს საუბარი ბევრს ფანტასტიკის სფერო გონია და ერთად მოხარული ვარ ამ თემატიკის სამოცემით. დარწმუნებული ვარ, ბევრია დაინტერესებული საკითხი ძირფესთანაც შესავლის კუთხი, მათ შორის ახალგაზრდებიც. მინდა დიდი წარმატება უსურო თქვენს მიერ სულ ჩაწვილ აკადემიას ამ უაღრესად მამულჩურულ საქმის კეთებაში. პირადად მე მზადდა ვარ აკადემიაში მოღვაწეობის, ვებ მოღვაწეობის ვებით მიდგენა პაკეტო საქმე, რასაც ვია ახალი ისტორიული რეალობის დადგენა, გამოაშკარება ფაქტია, რომ იგი ჩვენს ქვეყანას თავის ადგილს მიუჩენს მსოფლიოში. დიდი პატივია, რომ ბატონი ვაჟა ეგრისელის და სხვა მოღვაწეების ხელმძღვანელობით მიწევს ერთგვარ საინტერესო საქმის კეთება, მომიწევს. დიდი ხნის ნაცნობობა მაკავშირებს ასევე ბატონ ანზორ ჯაფარიძის მოძღვართან, მამა ამირან აბენანშვილთან. ვიტოვებს მანაც, რომ მომავალში გავეცნობი აკადემიის დანარჩენ წევრებს და საჭირო პატივს მივაგებ თითოეულს. თავსვადლე უფლებას დამოგიგნოთ ინფორმაცია ჩემი გავლით ცხრები და რათა შესაბამისი წარმოდგენა ჰქონდეთ ჩემს სასახელზე. ვარ ეკონომისტი, იურისტი, კომუნისტების დროს ბატონ მაზობად გამოგიყვათ, სახალხო მოვლენების სხვადასხვა დარგებში მუშაობდი, ფინანსთა სამინისტრო, კონტროლის სახელმწიფო კომიტეტი, კონტროლის პალატა, ისევ ფინანსთა სამინისტრო და შემდეგ კინიგზის დეპარტამენტში 2004 წლიდან იმუშაობ. სხვადასხვა თანამდებობაზე დიდი ფტონია თანამდებობა და დიდი ცნობილია. ვიშრომია ყოველთვის პატიოსნა წესიერად და გამიტარებია სექსა. სხვადასშორის დეტალურად რომ არ მოხვე რიგრაციებს არ გითხა. ბატონ ერგუჯა, ბატონო, ჩვენ სამდენ ექნებათ მაგის საშუალება ოსინებასაც გააკეთებ და ყველაფერი ახლა მოკლედ, რომ სხვების გამომწველია და კი ახ მაშინ დავთვალიერებთ, დავთვალიერებთ, უნდა ფუნქციონირებს. კი ბატონო, დიდი მადლობა